ენტეროვირუსული მენინგიტის გამო საჯარო სკოლების დაწყებით კლასებსა და საბავშვო ბაღებში სასწავლო პროცესი კვირის ბოლომდე შეწყდა. სწავლა დღეს უნდა განახლებულიყო, თუმცა ვირუსის გავრცელების მაღალი რისკების სასწავლო პროცესის აღდგენის ვადა რამდენიმე დღით გაახანგრძლივდა. ბოლო მონაცემებით ქვეყანაში ენტეროვირუსული მენინგიტის 342 შემთხვევა დაფიქსირებული, რაც წინა წლებთან შედარებით ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. აჭარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ინფორმაციით დაავადების ეპიდემიის სახე არ აქვს და პანიკის საფუძველი არ არსებობს. ვირუსული მენინგიტის დიაგნოზით ბათუმის ინფექციური საავადმყოფოში 12 მოზარდი მკურნალობს. როგორც ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი ამბობს, პაციენტთა მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. მისივე განცხადებით, სამედიცინო დაწესებულებას დღე-ღამის განმავლობაში 80-მდე პაციენტის სხვადასხვა ჩივილებით მიმართავს. სეზონურობა ახასიათებს მას 4 წელში ერთხელ აქტივიზირდება, იყო 2006-ში, იყო 2010-ში, 2010-ში იყო უფრო ზაფხულის პერიოდში, როცა ზღვის სეზონი დაიწყო, წელს ცოტა ადრე მოუწია. დაახლოებითი მიმდინარეობა არის 5-6 დღე, არიან ბავშვები 4-დან 12 წლამდე ძირითადად. მკურნალობა ძნელი არ არის სითხეების გადახსნა, ის სიმპტომური თერაპია, სიცხის დამწევი, დეჰიდრატაცია და რეჰიდრატაციული თერაპიები და 5-6 დღის შემდეგ უშვებს სახლში. დღეს მდგომარეობით რეგისტრირებულია ვირუსული მენინგიტის 19 შემთხვევა. ყოველდღიურად არის ერთეული ახალი შემთხვევები. პაციენტების გარკვეული ნაწილი უკვე გაეწერა სამკურნალო დაწესებულებიდან. ყველა შემთხვევაში შეიძლება ითქვას დაავადება მსუბუქად მიმდინარეობდა. რაღაც განსაკუთრებული მატება ამ პერიოდისათვის ვირუსული მენინგიტების ჩვენ არ გქონია. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში აცხადებენ, რომ სასწავლო დაწესებულებებს სადეზინფექციო საშუალებები დაურიგდათ. დეზინფექცია ბათუმის ყველა საჯარო სკოლაში ჩატარდა. 18 ბაგაბაღის გამგე ამბობს, რომ მსგავსი პროცედურები სკოლამდელ დაწესებულებებში ყოველდღიურად ტარდება. ჩვენს ბაღში არ დაფიქსირებულა მენინგიტის შემთხვევა. საბავშვო ბაღში ყოველთვის ხდებოდა ანულიტი დამუშავება, მაგრამ ეხლა ამ პერიოდში მეტი კონცენტრაციით შემოვიდა ანულიტი და ხდება ზედაპირული დამუშავება. ვირუსული ინფექციის გავრცელების გამო ბაგაბაღებსა და საჯარო სკოლების დაწყებით კლასებში შეწყვეტილი სასწავლო პროცესი დღეს უნდა განახლებულიყო. საქართველოს ჯანდაცვისა და განათლების სამინისტროების ერთობლივი გადაწყვეტილებით იძულებითი არდადეგები კვირის ბოლომდე გაგრძელდება. სამბოლო კვირაშიც იყო ახალი შემთხვევა რამოდენიმე, რომ მოხდეს პრევენცია და განსაკუთრებული ასე ვთქვათ შედეგებს არ ჰქონდეს საქმე, მაინც ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება კვირის ბოლომდე მოხდეს სასწავლო პროცესის შეჩერება. ხოლო მომავალში რა იქნება? იქნება ორი ვარიანტი. ერთი არის ეროვნულ სასწავლო გეგმაში შევა ცვლილება და აღნიშნული გაცდენები ჩაეთლება საპატიოდ და მეორე ალბათ იხილება სავარაუდო სამართლები ვარიანტი, რომ წელს უკვე მოხდეს შემჭიდროებულ ვადებში დარჩენილი სასწავლო პროცესის განახლება და შეიძლება მალე დასრულება. საქართველოს განათლების მინისტრის მოადგილის განცხადებით საზაფხულო არდადეგებით 13 ივნისს დაიწყება.